მოძრაობა დაიწყო და მოძრაობის თანამონაწილე მთელი საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი უნდა გახდეს. ჩვენ გვინდა და მე მინდა პირადად თბილისი მართლა სიყვარულის და ერთობის ქალაქი იყოს და როგორ შეიძლება ამ მიზნისკენ ვიმოძრაოთ და ერთმანეთი ერთად არ მოვუწოდოთ დადგომისკენ და ამ გზით სიყვარულით სვლისკენ. როგორ შეიძლება ვიღაცა გავმიჯნოთ ამ პროცესისგან? ერთობა სწორედ იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთად ვდგომით და არა მარტო პოლიტიკური ძალები არ გვინდა ხაზი გაუსვა. საზოგადოება და პოლიტიკის წარმომადგენლები ერთად დავდგებით და ვიტყვით, რომ აღარ მოვიტყვეთ იმას, რომ მედია სივრცე წაღებული აქვს და კონტროლქვეშ აქვს ხელისუფლებას. აღარ მოვიტყვეთ იმას, რომ ჩვენი პოლიტიკური უფლებები დაუცველია და ყოველ დღე არის ასობით და ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც პოლიტიკური ნიშნით ავიწროვებენ ჩვენს თანამოქალაქეებს. აღარ მოვიტყვეთ იმას, როდესაც ბიზნესი ზეწოლის ქვეშ არის ყოველდღიურად და რაც მთავარია, აღარ მოვიტყვეთ იმას, რომ ეს ქალაქი და ეს ქვეყანა იყოს ერთი კაცის ქალაქი.